გარდა კალენდარული გეგმიური ვაქცინაციისა, არსებობს სასწრაფო ვაქცინაცია. ეს არის ძირითადად ტეტანუსის და ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. ის ტარდება ჭრილობის ან ნაკბენის შემთხვევაში. ტეტანუსი ეს არის მწვავე ინფექციური დაავადება, მას ახასიათებს საერთო ან სასუნთქი კუნთების კრუნჩხვა, გაშეშება და სხვა ფატალური შედეგები ინფიცირებიდან 3-4 დღეში. ტეტანუსისაც რა შედის კალენდარულ აზრებში, მაგრამ თუ თქვენ გარემოში მიიღეთ ჭრილობა, განსაკუთრებით დაინფიცირებული ჭრილობა და ბოლო აცრიდან გასულია 5 ან მეტი წელი, თქვენ სასწრაფოდ უნდა მიმართოთ ექიმს, ის განსაზღვრავს აცრის საჭიროებას და ჩაგიტარებთ აცრას. ცოფი, იგივე ჰიდროფობია, ძუძუმწოვარი ცხოველების დაავადებაა. ბევრი ცხოველი ვირუსის მტარებელია. ამ მხრივ ადამიანებისათვის განსაკუთრებით საშიშია ვირთხები, ღამურები. ცოფი ადამიანზე გადადის დაინფიცირებული ცხოველის მიერ ადამიანის კბენის, დაკაწრვის ან დადორბლის შემთხვევაში. ცოფის დაავადებისას ვითარდება ცენტრალური ნერვული სისტემის მძიმე შეუქცევადი დაზიანება და დაავადება თითქმის ყოველთვის სიკვდილით მთავრდება. თავდაცვის ერთადერთი საშუალება დროული სპეციფიური ვაქცინაცია. ცოფი სხვა დაავადებებისაგან განსხვავებით თითქმის არ ვრცელდება, რადგან თანამედროვე თავდაცვის საშუალებები, თანამედროვე ვაქცინები ძალიან მაღალ ეფექტურია. დაავადება გვხვდება მხოლოდ იმ პირებში, რომლებსაც დროულად და კვალიფიციურად არ ჩაუდარებიათ ვაქცინაცია ან ჩაიტარეს არასრულყოფილად.